ხუთ საათამდე ამდენა მე და ესა ვისხედით ბაღის ბოლოშია. ღამე ხუთ საათამდე ამდენა. თელი ღამე აივლისდნენ, გზაზე ჩავიდნენ, ისროდნენ და ისროდნენ ზვერთავად. კარები ჩაკეტილი ჰქონდა შიგნიდან და ბაღში ვისხედით ქვეითა. მერე რომ მოთენდებოდა, ამოვიდოდით და მაშინ ან როგორ უნდა დაგვეძინა ან ეგრევე ჩაცმულები დღე და ღამე ეგრე ვიყავით. რო შემოგვივარდნენ, სკამზე ვისხედით ორთავენი იქა გარეთ ბალკონშია და ავტომატი მიადეს ამასა შუბლზე და მიარა და ფულიო, ბებრებსაო ფული გააქთო და ამანუთხე არა მაქო შვილო, მეცუთხარი თქვენ გენაცვალეთ მეთქი, არა გვაქვს ფულია, რის ფული გვაქვს მეთქია. ხო და არაო, ბებრებსა ფული აქვთო. აა რამდენი წგინდა ელაპარაკე და ხანიქით გაისროდნენ ავტომატსა ხანაკეთა და ამ ავტომატის როლაზე და დედა მოუკვდა ჩემ დათოსა. ბიჟაზე თურმე იყო და გაიგონა ხმაი, რომ ესა ჩემი ეზოსკენ არისო ეს როლაი. ხანა ბაღებზე მოდიოდა ხოლმე, აი ეგეთ გამოივლიდა ხოლმე და მაშინ პირდაპირ გზაზე წამოვიდა. გაიხურეს, წავიდნენ, კაი, წავიდნენ, წაშავდნენ მიწაში. წავიდნენ და ამ ჩემ შვილს შეეყარნენ გზაზე და ო და დაუხვდნენ იქა გზაზე, შუა გზაზე და მიხიდე ეცეს იმასა და აძახდეს. გაიგდეს წინა და ეს ფული წაართოს, მობილური წაართოს და გაიგდეს და წაიყვანეს ზემოთ, აზარდიან ტკარისკენ, ზემოთ ოსებისკენ. ამ კაცსა რა გული არა ჰქონდა, ბავშვია ჯერ რა ძალიან დიდი ხნის არ არის დედა მოუკვდა. მე რომ მიიყვანეს თურმე იქა, აზარდიან ტკარის ბოლოკი. რა კილი იფიქრეს თავადი თავითვინა იმათა. მე უთხრეთ რომ გაბრუნდი და წადიო, გაბრუნდი, გამობრუნდა თურმე და შიგფეხებში ესროლეს ავტომატი. არ მოიხედო უკანაო. და ჩამოვიდა კანკალითა და მოდის და კრეფავს ამ თავის დახეულ საბუთებსა. პრავაი და წივ, პასპორტი და კიდე რაღაცები ჰქონდა ჯიბეზე. და გული შერჩა. აი ეგრე რო დაარტყა, წრევა მადე და მოუკუდა. რომ მაგონდება თელი ღამე, არც ერთი ღამე არ არის, რომ არ წარმოვიდგინო რა მდგომარეობაში იყო და თელსაბალსავთ ვასვლებ ცრემლითაც. აი ეგრე ვიტანჯები მე დღემდის ინას. აი მესამე წელია იმ ომის შემდეგა. ომი რო იყო, 7 აგვისტო იყო თუ რაღაცა რა, თუ აგვისტო. იმის შემდეგა ვეღარ ამხედავ.